ადამიანი სასოწარკვეთილების უფრსკულში ვარდება და რომ ეს არ დაემართოს, ადამიანი მიმართავს, ყველა ჩვენგანი მიმართავს ამ ქვეყნიურ გასართობებს, ფუჭ ურთიერთობებს, ინფორმაციებს, რომელიც არაფერში არ მჭირდება, სხვადასხვა ტიპის გართობებს, კეთილს თუ ბოროტს, პირობითად. ნუ, თქვათ, მშვენიერს და არამშვენიერს, თქვათ. ზოგი ჭამას მიმართავს, ზოგი ღრეობას, ზოგი ცოდვას, ვლაპარაკობთ უსაგნო თემებზე. და რატო ვაკეთებთ ამას მუდმივად? იმიტომ, რომ როგორც კი დავრჩები მარტო საკუთარ თავთან, არა ვარ რა ღმერთთან, ატანა არა მაქვს საკუთარი სიცარიელის და საკუთარ სიცარიელეში ხვდები დანთქმული. ეს იგივეა, რომ საკუთარ ჯოჯოხეთში, იმიტომ რომ ღმერთი არ არის ჩემში, გამდევნე მე ის ჩემი გულიდან, საკუთარ ჯოჯოხეთში ვარ დანთქმული და ამას ვერ უძლებს ადამიანი. ამიტომ ადამიანი რომ გამოკეტო მარტო, უღმერთო ადამიანი ფსიქიურად აურევს. იმიტომ რომ ვერ გაუძლებს ის საკუთარ სიცარიელეს.